29-ზე ნათელაზა სულთან ერთად საღამოშიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ვინ გადაიხადა პარტიულზე იმად ქცეული დიდგორობის ფული? ნაციონალურმა მოძრაობამ თუ ადგილობრივმა გამგეობებმა? რას ყვებიან დიდგორის ველზე ნაპონ სიაში მყოფი ადამიანები? ის, რომ ამომრჩევლის მოსყიდვა მოხდა და სისხლის სამართლებრივი დანაშაული სახეზეა, ამას რამდენიმე ფაქტობრივი გარემოებაც მოწმობს. დიდგორობის დღესასწაულზე გაღებული არის ჩვენი პარტიის ფონდიდან, ეს ინფორმაცია არის საჯარო და ხელმისაწვდომი. ამ თანხაში შედის ყველა ის ხარჯი, რომელიც უკავშირდებოდა ტრანსპორტირებასა თუ ყვებით უზრუნველყოფას. 300,000 დევნილი, 10,000-ზე მეტი დაღუპული და დაკარგული ტერიტორიები. აფხაზეთის ომის დაწყებიდან 20 წელი შესრულდა. ეს იყო ჩვენი კრების მიერ ინსპირირებული, ესე იგი, აგრესია, რომელიც ჩვენ საუბედუროდ ვერ გავთვალეთ. 92 წლის 14 აგვისტო პირველი შემთხვევა, რომ აფხაზებმა ქართველებმა იყოს. ეს ტრაგედია, დღევანდელი დღეი ტრაგედია. ძღოლების ფულით შევსებული ბიუჯეტი. ბოლო 12 თვის განმავლობაში პოლიციამ 40 მილიონამდე ლარის ჯარიმა გამოწერა. ხელისუფლება ცდილობს ყველა ასპექტი, ყველა ბერკეტი გამოიყენოს, რათა მოსახლეობა ყავდეს რაღაც ნახის ქვეშ. დიდგორის ველზე მეცხრე არხის მიერ ნაგავში ნაპოვნი სია შესაძლოა მამხილებელი დოკუმენტი აღმოჩნდეს. არასამთავრობო სექტორი მეცხრე არხის მიერ აღმოჩენილი სიების შემდეგ მართლ პარტიას საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევაში ადანაშაულებს. ამომრჩევლის მოსყიდვა, ძალოვანი უწყებების პოლიტიზება და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ეს ყველაფერი ერთ დღეს პარტიულზე იმად ქცეულ სახალხო დღესასწაულზე. 19,000 ლარი მარტო მოქალაქეთა ტრანსპორტირებისთვის, გამასპინძლება ბრძოლის ველზე გაშლილ სუფრაზე და კადრები, რომელზეც კარგად ჩანს, როგორ გადაადგილდებიან ნაციონალური მოძრაობის მაისურებში მული ადამიანები პოლიციის ავტომანქანებით. დიდგორობის აღსანიშნავად მოქალაქეები ქვემო ქართლის სხვადასხვა რაიონიდან ზეიმზე თავად მართულმა პარტიამ აიყვანა და სუფრაც პარტიამ გაშალა. თუმცა ეს ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერისათვის ამომრჩევლის მოსყიდვა არ არის. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ საკუთარი ბიუჯეტიდან დააფინანსა ყველა ის ხარჯი, რომელიც უკავშირდებოდა ჩვენი აქტივისტებისა და მოხალისების მობილიზებას. ამაში შედიოდა როგორც ტრანსპორტის, ასევე კვების ხარჯი. ჯიორა თაქთაქიშვილმა არ იცის, თუ რატომ ჩასხდნენ პოლიციისა და სამაშველო სამსახურის შენობებიდან გამოსული და ნაციონალური მოძრაობის მაისურებში გადასმული ადამიანები იმავე სამსახურების მანქანებში, მაგრამ ზუსტად იცის, რა დააშავა დიდგორობაზე პოლიტიკურმა მოწინააღმდეგემ. ამ კადრების შესახებ მე ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ მე მაქვს ინფორმაცია, როგორ მოახდინა ქართულმა ოცნებამ თავისი აქტივისტების მობილიზება ზუსტად იმისთვის, რომ მათი აქტივობა დამთხოვდა და შექმნილი იყო დაპირისპირების საფრთხე. ის, რომ მართულმა პარტიამ ავტობუსებისა და სამარშრუტო ტაქსების მძღოლებს გასამჯელო გადაუხადა, ჩიორა თაქთაქიშვილამდე თავად მძღოლებას დაადასტურეს. 50 მანქანა თუ რაღაცა უნდოდათ და რახანდეც ავტობუსი მძღოლებმა დარეგეს და ისა ეგეც თუნცა ყალო რა, ეგ იყო და ეგ მძღოლებს რა გადაუხადეს არ ვიცი რა. თქვენ რა გადაგიხადეს? 200 ლარი და. ჩვენსა და ერთიან ნაციონალურ მოძრაობას შორის არის გაფორმებული ხელშეკრულება, რითაც ჩვენ გადავიყვანეთ დიდგორობაზე ავტობუსებით და მიკროავტობუსებით ეს ხალხი. ამ ეტაპზე გადაგვიხადეს 18,170 ლარი. დიდგორის ველზე პარტიული ზეიმის მეორე დღეს მეცხრე არხის მიერ ნაპოვ სიებში ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტებს ხედავს ნინა ხატისკაცი. არასამთავრობოების ნაწილი კი მართლ პარტიას მის მიერვე შედგენილი ქცევის კოდექსის დარღვევაში ადანაშაულებს. თქვენ გაქვთ ხელთ უკვე გაქვთ ინფორმაცია, სადაც ჩამოთვლილია სამზარეულოში მომსახურე პერსონალი, პავილიონში მომსახურე პერსონალი, ადამიანები, ვინც სერვისი გაწიეს, როგორც მინიმუმ მემწვადეები და ასე შემდეგ. ეს არის უკვე მომსახურება. ის ვერსია დადასტურდება, რომ ეს ადამიანები არ მხარდამჭერები, არამედ ან პოლიციელები, ან საგანგებო სიტუაციების სამსახურის სხვა თანამშრომლები იყვნენ. მაშინ აქ შეიძლება ადგილი ქონდეს აგიტაციის წესის დარღვევას, რაც საჯარო მოხელეებს უკრძალავს. ალავს თუ კი ეს პირები საჯარო მოხელეები იყვნენ, რა თქმა უნდა, ვინც ამანქანაში ხდებოდნენ, კანონი უკრძალავს მათ აგიტაციაში მონაწილეობას, როცა ისინი ახორციელებენ სამსახურებრივ უფლებამოსილებას. არასამთავრობო ორგანიზაციებში აცხადებენ, რომ დიდგორობა 2012-ზე გადაღებული კადრები და მეცხრე არხის მიერ ნაპოვნისიები საკმარისია იმისათვის, რომ პრეზიდენტის პარტიისთვის სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა კანონით გათვალისწინებული სანქციები გამოიყენოს. 20 წელი აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყებიდან ომის ქრონოლოგია და ორივე მხრიდან დაღუპული საქართველოს მოქალაქეები, აფხაზებმა და ქართველებმა ერთად ამ ომში 18,000-ზე მეტი ადამიანი დაკარგეს. 300,000 ადამიანი კი დევნილად იქცა 20 წლის წინ. 14 აგვისტოს სოჭი ინგერის სარკინიგზო მონაკვეთის დასაცავად შესულ ეროვნულ გვარდიას, ოჩამჩირის რაიონის სოფელ ოხურეისთან ცეცხლი არძინბას გვარდიამ გაუხსნა. სამხედრო დაპირისპირება 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს ოხუმის დაცემით დასრულდა.
3000 დევნილი, 10000-ზე მეტი დაღუპული და 2000-ზე მეტი უგზო-უკლოდ დაკარგული. აფხაზების მხრიდან 5000-მდე დაღუპული და 130 უგზო-უკლოდ დაკარგული. რუსეთის მიერ დამოუკიდებელ სახელმწიფოდ აღიარებული აფხაზეთი. ეს ის შედეგია, რომელიც აფხაზეთში საბრძოლო მოქმედებების დასრულების შემდეგ მხარეებმა მიიღეს. 92 წლის 14 აგვისტო პირველი შემთხვევა, რომ აფხაზებმა ქართველებმა იომეს. ეს ტრაგედია, ეს დღევანდელი დღეარი ტრაგედია. ორიერის მართლაც გენოფონდი რა სადა საერთიანი ბიჭები საქართველოს მაშინდელმა სახელმწიფო საბჭომ სოჭი ინგლისის რკინიგზის მონაკვეთის დასაცავად აფხაზეთში ეროვნული გვარდიის შეყვანის შესახებ გადაწყვეტილება 11 აგვისტოს მიიღო, რასაც აფხაზური მხრიდან ცეცხლის გახსნა მოყვა. აფხაზურმა გვარდიამ საქართველოს ეროვნულ გვარდიას აფხაზეთის ტერიტორიაზე გადაადგილებისას წინააღმდეგობა უჩამჩირისა და გულრიფშის რაიონებში და ქალაქ სოხუმში გაუწია, რაც აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყების მიზეზი გახდა. მე მგონი ის ფარეს მიხდება, რომ ეს იყო ჩვენი ტრების მიერ ინსპირირებული ესე იგი აგრესია, რომელიც ჩვენ საუბედუროდ ვერ გავთვალეთ და მოგვიწია ურთიერ დაპირისპირება. ეს არის დღე, როდესაც დაიწყო ძვა სმათავლები, როდესაც ორი მხრიდან ხალხის რაოდენობიდან გამომდინარე პროცენტული რაოდენობა დაიღუპა. ორი წლის განმავლობაში მიმდინარე ბრძოლებში პირდაპირ იყო ჩართული რუსეთის ფედერაცია და მისი სამხედრო ქვედანაყოფები. ხოლო სოხუმზე რუსულმა ძალებმა ჩრდილო კავკასიელებთან ერთად ორი უშედეგო ფართომასშტაბიანი შეტევა 1992 წლის დეკემბერსა და 1993 წლის მარტში განახორციელეს. არის შესაძლებლობა არ დავუშვათ შემდგომი სისხლის ყრა. ამიტომ მეც მოვაწერე ხელი ამ დოკუმენტს. სოხუმზე რამდენჯერმე უშედეგო შეტევის შემდეგ სამშვიდობო მოლაპარაკებების ფონზე, როდესაც საქართველოს შეიარაღებული ძალების დანაყოფები კონფლიქტის ზონიდან გამოყვანილი იყო რუსულმა შენაერთებმა სოხუმზე იერიში მიიტანეს. 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმი დაეცა. საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულ გმირთა მემორიალთან დღეს ომის ვეტერანები, დაღუპულ ჯარისკაცთა მშობლები და პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები მივიდნენ. მათ პატივი მიაგეს გმირთა ხსოვნას და მემორიალი გვირგვინით შეამკეს. მემორიალთან შეკრებილმა დაღუპულ გმირთა დედებმა ომის დეტალები გაიხსენეს. დაღუპულთა ხსოვნას პატივი ქართული ეთნების ახალგაზრდულ მოხდამ და კოალიციის დევნილთა კომიტეტის წევრებმაც მიაგეს. მემორიალთან იმყოფებოდა დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერი ნინო გურჯაანიც, რომელმაც აფხაზეთსა და საქართველოს შორის ჩატეხილი ხიდის აღდგენის შესახებ ისაუბრა. აფხაზეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობის აღდგენაზე საუბრობდნენ დღეს ხელისუფლების წარმომადგენლებიც. კომერციული ბანკების წინაშე საკრედიტო ვალდებულების მქონე ათასობით მოქალაქე საკუთრების დაკარგვის საფრთხის წინაშე დგას. საქართველოს 70000 მოქალაქისგან ვალის იძულებითი ამოღება შეიძლება ნებისმიერ დროს დაიწყოს. ამასთან უცნობია უკვე ქონება ჩამორთმეული მოვალეების რიცხვი, რატომ ასაიდუმლოებს ამ სტატისტიკას ეროვნული ბანკი და აღსრულების ბიურო. ბექა ბარამიძე მათი ნაწილობრივ მოძიება მაინც შეძლო ირკვევა, რომ მარტო 2012 წლის 6 თვეში მოქალაქეებზე ჩამორთმეული ქონების სახით ბანკებმა 125 მილიონ ლარზე მეტი აქტივი მიისაკუთრეს. ქონება დაკარგულ მოქალაქეებზე საერთო სურათს ეროვნული ბანკის მონაცემი მხოლოდ ნაწილობრივ აღწერს. საჯარო ინფორმაციას მოქმედი 18 და მხოლოდ 7 ბანკი იძლევა, რომლის თანახმად ვითიბი ბანკი 21 მილიონის, საქართველოს ბანკი 78 მილიონის, ქართულ ბანკი 11 მილიონ ნახევრის, პროკრედიტ ბანკი 20 მილიონის, ბიტიეი ბანკი 9 მილიონის, ტაო პრივატ ბანკი 300000-ის, ინვესტ ბანკი კი 17000 ლარის ქონებას დაესაკუთრა. მაია ქარსელაძე ერთ-ერთია მათ შორის, ვინც ოჯახის ეკონომიკური პრობლემის გამო ბინიდან გასახლებას დღე-დღეზე ელის. მოხდა ის, რომ ჩემი მეუღლე დააპატიმრეს, ძირითადი მსესხებელი, ვის სახელზეც გვაქვს ეს სესხი ბანკიდან გამოტანილი, აბსურდული ბრალდებით არის დაპატიმრებული. იმის გამო, რომ მე მივედი ბანკში და ვითხოვე, რომ ეს სესხი განაწილებინათ ისე, რომ მე შემძლებოდა ამის გადახდა, მივიღე უარი და შემომთავაზეს ისეთი პირობები, რომლებსაც მე ვერანაირად ვერ დაუკმაყოფილებ ბანკს. სოციალური განვითარების ცენტრ საბანკო სესხის შედეგად უბინაოდ დარჩენილი 3000-მდე მოქალაქე ყავს აღრიცხული. ირკვევა, რომ მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმეა მცირე საკრედიტო ორგანიზაციების ქსელში, რომლებიც ბანკებთან ერთად ერთ ფინანსურ სისტემას ქმნიან. კრედიტორს აწყობს უხეშად რომ თქვათ, რომ დაირღვეს ხელშეკრულება, იმიტომ რომ ისინი ხელშეკრულების დარღვევით უფრო მეტ სარგებელს ნახულობენ და ბევრად მეტ მოგებას, ვიდრე საბანკო ოპერაციებით ან თუნდაც პროცენტის გადახდის, იმიტომ რომ ყველამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ იპოთეკური სესხი გაიცემა ბინის ღირებულების მესამედით ან ნახევარი უკეთეს შემთხვევაში. ანალიტიკოსების ნაწილი ქვეყანაში მაღალ საკრედიტო განაკვეთებზე საუბრობს. არასაიმედო ეკონომიკურ გარემოში ბინათჩენებლობის სესხის წვირთი გადახდის უუნარო მოსახლეობისთვის ზედმეტად მძიმე აღმოჩნდა. მთავრობა მნიშვნელოვანწილად არის განსაზღვრელი
იმისა, რომ ადამიანების დიდი ნაწილი გახდა ვალაუვალი. Თან პრობლემა ხო არ არის მარტო იმ 67 ადამიანში, რომ 67000 ადამიანში, რომელსაც უშუალოდ აღსრულების ბიურო ეძებს და მათ ქონებაზე არის ორიენტირებული. კომერციული ბანკების პოზიცია იდენტურია. აცხადებენ, რომ პრობლემურ კლიენტებთან ურთიერთობის ფორმა მოქნილია და უკიდურესობამდე ის მხოლოდ ერთეულ შემთხვევებში მიდის. მაშინაც კი, როცა მათ პრეზიდენტი საყვედურობს. ხილათ იყავით, ძალიან გთხოვთ რა. ჩვენ ვიღებთ ძალიან დიდ ჯგუფს ჩვენ ქალაქებში, ჩვენი მოქალაქეების, რომელიც თქვენ მიერ არის გაღატაკებული, განადგურეს პირას მისული. რამდენი მილიონის ჯარიმა გამოწერა ბოლო ერთ წელიწადში საპატრულო პოლიციამ. ძღოლების ხარჯზე შევსებული ბიუჯეტი. მარტო 6 თვეში პატრული საქართველოს მოქალაქეებს 20 მილიონით აჯარიმებს, რაც წელიწადში 40 მილიონი გამოდის. პოლიცია განსაკუთრებით არწყალობს ოპოზიციის მანქანებს. ყოველდღურად საპატრულო პოლიცია დაახლოებით 108000 ლარის ჯარიმას წერს, რაც იმას ნიშნავს, რომ პატრული დაჯარიმების უპრეცედენტო მასშტაბებზე გადავიდა. ქართული ოცნების კუთვნილი მიკროავტობუსი, რომელიც ბაღდათისკენ მიდიოდა, საპატრულო პოლიციამ ციმციმის გამოუყენებლობის გამო გააჩერა და 50 ლარი დააჯარიმა. თუმცა პატრულის მანქანის ბორტკომპიუტერზე ნათლად ჩანს, რომ მანქანა ძებნაზე აყვანილი. ცხოვრისთვის გაუგებარი დარჩა, რატომ გადაწყვიტა პოლიციამ ძებნაზე გადაცემული ტრანსპორტის მხოლოდ დაჯარიმება. ბატონო ვასე, როცა მოძრაობთ 18 კილომეტრი არ გამოიყენებს ციმციმები არ გამოიყენებს. არც ხოლმე ციმციმა გამოიყენებს. დაფიქსირებთ ეგზას, ვიღებთ ფოკუსობით. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პარტიის აქციებზე დაფიქსირებული ყველა მანქანის მძღოლს ჯარიმის გადახდა უწევს. ხადე ამას არ აქვს ფისკალური დატვირთვა, ეს არის უბრალოდ შესაშინებლად გაკეთებული. ხელისუფლება ცდილობს ყველა ასპექტი, ყველა ბერკეტი გამოიყენოს, რათა მოსახლეობა ყავდეს რაღაც ნეხის ქვეშ. რათანხა შევიდა ქართული ოცნების დაჯარიმებული მძღოლებიდან სახელმწიფო ბიუჯეტში უცნობია, თუმცა ერთი წლის განმავლობაში პატრულის მიერ გამოწერილი ჯარიმებით ხაზინა 22 მილიონი ლარით შეევსო. საერთო ჯამში კი საპატრულო პოლიციის თანამშრომლება ბოლო ერთ წელში 40 მილიონი ლარის ჯარიმა გამოწერეს. ამის შესახებ ინფორმაცია საჯარო ინფორმაციის მონაცემთა ბაზა აქვეყნებს. ეკონომისტების შეფასებით 40 მილიონი სახელმწიფო ბიუჯეტისთვის უმნიშვნელო თანხაა, თუმცა ჯარიმები დაგროვილი სოლიდური თანხა ნიშნავს, რომ პატრული მოქალაქეებს ხშირად აჯარიმებს. ბიუჯეტის სტრუქტურაში ციფრი პატარაა, მაგრამ საქართველოსთვის ჯარიმების ეს მოცულობა არის საკმაოდ მაღალი. მე ვფიქრობ, რომ უფრო ლიბერალური უნდა გახდეს საპატრულო პოლიციის მიდგომა, ზოგადად ძღოლებისადმი და ავტოფლობელებისადმი. ბოლოს როდის დაგაჯარიმათ პატრულმა? მარტში. და რა თანხის ჯარიმა გამოგიწერათ? მოქმედი კანონმდებლობით საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისთვის ჯარიმა 10-დან 500 ლარამდეა გათვალისწინებული. აღმოჩნდა, რომ ბოლო ერთ წელიწადში პატრული მოქალაქეებს ყოველდღე 17,976 ლარითა და 97 თეთრით აჯარიმებს. ანაკლიაში მცხოვრებ ქალბატონს, რომლის უჩვეულო პროტესტზე მეცხრე არხი რამდენიმე კვირისინი უწყვებოდა დღეს პრეზიდენტთან შეხვედრის საშუალება ძალის გამოყენებით არმისცეს. თინარა აბულაძემ სააკაშვილთან შეხვედრა დღეს უკვე მე-6-ზე ცადა. 6 თვის წინ გაუჩინარებული გოგიტა აბულაძის დედა ანაკლიისკენ მიმავალი პრეზიდენტისათვის წერილის გადაცემას ცდილობდა, როცა პოლიციის ზუგდიდი სამართლოს უფროსმა ლევან ქირიამ თანხლებ პირებთან ერთად სახლში ძალის გამოყენებით შეიყვანა. ანაკლიას პირდაპირ ეთერში ვთავთ, საიდანაც მეცხრე არხი ზუგდიდის ბიუროს რეპორტიორი გურამ როგავა ისაუბრებს. გურამ, რა სწובה დაზარალებული ქალბატონი? ჩვენ ვესაუბრეთ დაზარალებულ ქალბატონს, რომელიც ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ მას ფიზიკურად გაუსწორდნენ უკვე მე-6-ედ, მხოლოდ იმის გამო, რომ ქალბატონს სურს პრეზიდენტთან შეხვედრა და საკუთარი პრობლემის შესახებ საუბარი. ამ ქალბატონს უკვე 6-ჯერ ჰქონდა მცდელობა პრეზიდენტს მიახლოვებოდა, თუმცა 6-ჯერ ეს მცდელობა, როგორც გითხარით, მისი ცემით და შეურაცხყოფით დასრულდა. თინარა აბულაძეს აქვს წერილი, ეს წერილი მას მუდამ ხელში უჭირავს და ეს ქალბატონი საკუთარი სახლის წინ სპეციალურ, ასე ვთქვათ, სპეციალურად მოწყობილ საპროტესტო კუთხეში არის მოკალათებული, სადაც მთელი დღის განმავლობაში ძლიერი სიცხის მიუხედავად ის არ ტოვებს ამ სტრატეგიულ ადგილს და ელოდება, თუ როდის გამოივლის ამ გზაზე პრეზიდენტის ესკორტი. როცა პრეზიდენტი ანაკლიაში ჩამოდის ამ გზას, ის აუცილებლად გაივლის, რათა მივიდეს სასტუმრო ანაკლიამდე, სადაც პრეზიდენტი ბოლო პერიოდში ხშირად მართავს შეხვედრებს. დღესაც ერთ-ერთი ასეთი შეხვედრის შესახებ თინარა აბულაძესთვის რამდენიმე საათით ადრე გახდა ცნობილი და ქალბატონმა დღესაც სწორედ ამ ადგილას
გამოსვლა გადაწყვიტა იმ იმედით, რომ როგორმე შეხვედროდა პრეზიდენტს. თუმცა, როგორც თინერა აბულაძე მეცხრე არხს უყვება, მის მცდელობას დღეს დაუპირისპირდა ზუგდიდის პოლიციის მთავარი სამართველოს უფროსი ლევან ქირია. მან გარდა იმისა, რომ ქალბატონს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა, ასევე სიტყვიერი შეურაცხყოფაც მიაყენა მას და ვირთხა უწოდა ქალბატონს იმის გამო, რომ იგი პრეზიდენტთან შეხვედრას ცდილობს. დაახლოებით 12-მდე პოლიციელი, სამოქალაქო ფორმაში გადაცმული პოლიციელი ეძალავებოდა ქალბატონს და შეათრიეს ეს ქალბატონი საკუთარ სახლში, როგორც ქალბატონი ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა დაზარალებული ქალბატონის კომენტარი და ასევე მოვისმინოთ მეზობლების კომენტარები, რომლებიც მომსწრენი იყვნენ ამ ფაქტის. ლევან ქირია ის რო გამოვიდა, მეცხვებიც მოვიდნენ, ის ვინც გადაცმულები იყვნენ ესენი ყველ, მე იქი ვიცანი, ორი პოლიციელი, ის იყო ანაკის პოლიციის განყოფილებაში, რომ მუშაობ ალიკა პერტია, მე მეორე სექტვა დახო გვარი არ ვიდნე, მე კიდე ვიცანი, მაგრამ სახელი და გვარი მაგის არ ვიცი და რა მოხდა და ძალით მომკიდეს ხელი და აქედან სახლ უკანა მხარეზე გამათრიეს ძალი, ძალადო მომაყენეს, შეურაცხყოფა მომაყენეს, მიცხრეს პირადად ლევან ქირია, მიცხრა ჭუჭყიანი ვირთხა ქალმა რა გაბედაო. რაც ქალბატონი სახლში შეათრიეს პოლიციელებმა და მიზეზი ის იყო, რომ გაივლიდა სააკაშვილი, ამ ქალბატონს უნდო და წერილი გადაეცა, მეტი არა. ძალის გამოყენებით როგორ შეიყვანეს ქალბატონი საკუთარ სახლში, ეს კადრები მობილური ტელეფონით გადაღებული კადრები არსებობს ოჯახის ახლობელმა, რომელიც ამ ფაქტს შეესწრო, შეძლო რომ ეს კადრები გადაიღო, სადაც ხანს რამდენიმე პიროვნების სახე, თუ როგორ აკავებენ ეს ადამიანები თინარა აბულაძეს. ასევე რამდენიმე საათით ადრე, სანამ ეს ფაქტი მოხდებოდა, თინარა აბულაძე ჩვენთან საუბრისას იხსენებს, რომ მის სახლთან, სადაც გაკრულია ბანერები წარწერით მიშაქთხო გაახილო თვალები, გამოჩნდნენ სატვირთო მანქანები, რომლებმაც ამ ბანერების დამალვა დაფარვაც სცადეს. მიუხედავად იმისა, რომ დღეს თინერა აბულაძეს არ გაუმართლა და მან ვერ შეძლო საკუთარი პრობლემის შესახებ ამბო პრეზიდენტისთვის, ის მაინც იმედს არ კარგავს და ამბობს, რომ მომავალშიც კვლავაც გააგრძელებს პრეზიდენტის ესკორტის შეჩერებას საკუთარ კარებთან და პრობლემის შესახებ ვცლად საუბარს. თინერა აბულაძეს მართალია დღეს არ გაუმართლა, თუმცა ამ წუთებში მიმდინარეობს ანაკლის ერთ-ერთ სასტუმროში შეხვედრა სტუდენტებთან. პრეზიდენტი ამ წუთებში, ჩვენი ინფორმაციით, ხვდება სწორედ წარჩინებულ სტუდენტებს, რომლებსაც ქვეყნის განვითარების შესახებ უამბობს. მადლობა, ეს იყო გურამ როგავა და პირდაპირ ჩართვა ანაკლიიდან. კიდევ ერთი შუნკვდარი დედა, რომელსაც სააკაშვილთან შეხვედრა აუგრძალეს. ზუგდიდიდან თბილისში ფეხით ჩამოსულ ქეთევან გადელია საპატრულო პოლიციამ პრეზიდენტის რეზიდენცია ძალის გამოყენებით დაატოვებინა. დედა, რომლის შვილი 9 თვის წინ საეჭვო ვითარებაში გარდაიცვალა, ფეხით 6-დღიანი მსვლელობისა და 4-დღიანი მჯდომარე აქციის შემდეგ სამეგრელოში იძულებით დააბრუნეს. ეს უმწეო ქალებთან სასტიკი მოპრობის პირველი შემთხვევა არ არის. ამ ფაქტმა უფლებადამცველებს ერთი თვის წინ მომხდარი ინციდენტიც გაახსენა ში გამოკეტილი რეზო წყაბელია, რომელიც პრეზიდენტთან მხოლოდ იმიტომ არ მიუშვეს, რომ ის სააკაშვილთან საკუთარ პრობლემებზე საუბარს აპირებდა. ქეთევან გადელია პრეზიდენტის რეზიდენციასთან 4 დღის განმავლობაში იჯდა და შვილის მკვლელობის გამოძიების თხოვნით სააკაშვილთან შეხვედრას ითხოვდა. გვიანღამით გადელია საპატრულო პოლიციის 30-მდე თანამშრომელმა მიაკითხა ძალის გამოყენებით ქალიშვილთან ერთად პატრულის მანქანაში ჩასვა და ზუგდიდში წაიყვანა. და მესიან ერთი 25-30 პატრული იყო და მითხრეს თავის კამერით, მითხრეს, რომ აქ უკანონოდ ზიხარო პრეზიდენტი წინო და უნდა აგიყვანოთ და წაგიყვანოთ სახლში. მე უარი უთხარი, მაგრამ მომკიდეს ხელი, აი ჩემი სურათი, ბავშვის სურათი რანაირია, გამიტეხეს, გამინადგურეს. ქეთევან გადელიას იძულებით წაყვანიდან რამდენიმე საათში პრეზიდენტის რეზიდენციასთან მისი რძალი, საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის მეუღლე მივიდა. ჩემი დედა მთელი ტელეფონი დაბლოკეს, იმიტომ რომ არ დაერეკა ვინმესთან, არ ვიცი რატო მოხდა ეს ყველაფერი და აი ესე წაიყვანეს. რა არის ხალხედო? გაშვები. გაშვები ხალხედო, კონტები რა გაქვს? ერთი თვის წინ პრეზიდენტთან შესახვედრად მისული როზა წყაბელია, რომელიც სააკაშვილისთვის საკუთარ პრობლემებზე საუბარს აპირებდა, ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა ძალის გამოყენებით გაიყვანეს და სარდაფში ჩაკეტეს. მეორე დღეს დაზარალებულთან თავად სააკაშვილი მივიდა.
ვინც ჩადგება ჩემსა და გაჭირებულ ადამიანს შორის, რომელიც მოსულია იმისათვის, რომ მითხრას თავის გაჭირობა და იმ თქვენმა თანასოფლელებმა ერთმაურმა, რომელიც მოგახენა შეურაცხყოფა, უკვე დიდი ხანია პასუხი ვაგებია. ეს იქნება გაკვეთილი ყველასათვის. უფლებადამცველები გადელიას უფლებების დარღვევაზე საუბრობენ და პრეზიდენტს, როზაც ყაბელიასთან გაკეთებულ იმ განცხადებას ახსენებენ, რომლის მიხედვით სააკაშვილსა და მოქალაქეს შორის ვერავინ ჩადგება. ეს ფაქტი არის ტესტი პრეზიდენტისთვის, რამდენადაც ის სიტყვები, რაც მან წინაფაქტთან დაკავშირებით გაიმორა, არის სიმართლე, დღეს გამოჩნდება, რა თქმა უნდა, რამდენად პრეზიდენტი თავის პირობას და თავის სიტყვებს ასრულებს. ქეთევან გადელია პრეზიდენტთან შეხვედრის მიზნით ზუგდიდიდან თბილისამდე 6 დღე ფეხით მოდიოდა. მისი შვილი ბადრი ტაბიძე 9 თვის წინ ათასავებმა საავადმყოფოში ნაცემი იპოვეს. ოჯახის მტკიცებით ტაბიძე პოლიციელმა სცემა, სამთვიანი მკურნალობის შემდეგ დაზარალებული მოულოდნელად გარდაიცვალა. საქმეზე გამოძიება ზუგდიდის პროკურატურა აწარმოებს. ქეთევან გადელია ახლა მჯდომარე საპროტესტო აქციის გამართვას სწორედ პროკურატურასთან გეგმავს. თქვენ უყურებთ მე-9:00 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. ბიძინა ივანიშვილის მიერ ბიუჯეტში 80 მილიონის გადარიცხვიდან 20 დღის შემდეგ ჯერ ისევ გაურკვეველია, თუ რაში დაიხარჯება ეს თანხა. ამ კითხვაზე მე-9:00 არც ფინანსთა სამინისტროში და არც პრემიერ-მინისტრის პრესამსახურში არ უპასუხეს. მიუხედავად იმისა, რომ კოალიციის ლიდერმა თანხა სტიქიი დაზარალებულების დასახმარებლად გადარიცხა, ადამიანებს, რომელსაც ათასობით ლარი ზარალი მიადგათ, მაქსიმუმ 1500 ლარს ურიცხავენ. მათ ნაწილს კი იმასაც კი ეუბნებიან, რომ დახმარება ამოიწურა. დღეს სრული თანხა პირველი დაკისრებული ჯარიმის 80 მილიონი თლიანად გადავრიცხე იმ ანგარიშზე, რომელსაც სასამართლო მიუთითებს. აქედან გამომდინარე, ხელისუფლებას აღარ აქვს სათქმელი, რომ არ აქვს შესატყვისი თანხა. ამ განცხადების გაკეთებიდან 20 დღე გავიდა, თუმცა ჯერ კიდევ გაურკვეველია, რაში დაიხარჯება ივანიშვილის მიერ ბიუჯეტში გადარიცხული 80 მილიონი. ფინანსთა სამინისტროში საკადრო ცვლილების გამო ამ კითხვაზე პასუხისთვის ვერ მოიცალეს. ნაციონალური მოძრაობის ლიდერი აკაკი მინაშვილი არ აკონკრეტებს, თუ სად დაიხარჯება აღნიშნული თანხა. სპეკულაციები და სასახურციელოს ბატონი ბიძინა ივანიშვილი და მისი თანამოაზრეები ამ თანხებთან დაკავშირებით არის უბრალოდ ადამიანების ტრაგედიით თამაში. დღეს კახეთში სტიქიით დაზარალებული მოსახლეობისთვის ფულადი კომპენსაციების დარიგება დაიწყო. კომპენსაციას 18000 ოჯახი მიიღებს. პირველი კატეგორიის დაზარალებული ოჯახები მაქსიმუმ 1500 ლარს მიიღებენ, მეორე კატეგორიის 1000, მესამე კი 500 ლარს. ქართულ ოცნებაში მიიჩნევენ, რომ ხელისუფლების მიერ გაღებული კომპენსაცია დაცინვაა იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც 10000ობით ლარის ზარალი მიადგათ. ამდენს არის დაცინვა უმეტეს შემთხვევაში იმ ადამიანებისა, რომლებმაც ზარალი განიცადეს. ის 80 მილიონი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გადარიცხა, თუ 18000 დაზარალებულზე გავთვლით, გავყოფთ, როგორც ხელისუფლება გვეუბნება, დაახლოებით 4500 ლარი უწევს თითოეულ მოსახლეს. პიარის სპეციალისტების აზრით, ივანიშვილის მიერ გადადგმული ეს ნაბიჯი მისივე იმიჯისთვის მომგებიანია. საზოგადოებასთან ერთ-ერთობის კუთხით, თუკი ხელისუფლება ამ თანხებს ამავე პირობით შეასრულებდა, ალბათ მისთვის წამგებიანი ნაბიჯი იქნებოდა. თქვენ წარმოიდგინეთ, რა არა მომგებიანი ნაბიჯი ეს იქნებოდა აღქმული, როგორც საზოგადოების უფროსად ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, ოპონენტის მხრიდან, ხელისუფლების იძულება, რათა თანხები გამოეყენებინა დანიშნულებისა მებრ. ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ კახიკალაძესთან ერთად მზად არის ბიუჯეტში დამატებით ის 37 მილიონი ლარი გადაიხადოს, რომელიც თბილისის საქალაქო სასამართლომ რამდენიმე დღის წინ დააკისრა. თუმცა აქვე აკონკრეტებს, რომ ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ ეს თანხა ასევე სტიქიით დაზარალებულებს მოხმარდებათ. პრეზიდენტის ფანი საჯარო მოხელე და სახელმწიფო შენობაში გაკრული მართველი გუნდის წინასაარჩევნო პლაკატი. იმის მიუხედავად, რომ გურჯაანის გამგეობის სოციალური მომსახურების სპეციალისტ მარინა ჩიჩინაშვილს პრეზიდენტთან პირადი ნაცნობობა არ აკავშირებს, ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი ძალიან უყვარს. პრეზიდენტის ფოტოებთან ერთად საჯარო მოხელეს საკუთარ სამუშაო მაგიდასთან ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო პლაკატი ჰქონდა გაკრული, თუმცა ჟურნალისტების დაინტერესების შემდეგ კედელს მხოლოდ მიხეილ სააკაშვილისა და ბანო მერაბიშვილის ფოტოები შემორჩა. კინა საქალაქო მუშაობა მიმაიც მიყვარს და ჩემი საქალაქო არა აბოდებს. პიროვნულად ეს ადამიანი მიყვარს. მიხეილ სააკაშვილის ფანი ქალბატონი გურჯაანის გამგეობის თანამშრომელია. ის რომ სოციალური სამსახურის სპეციალისტ მარინა ჩიტინაშვილს პრეზიდენტი ძალიან უყვარს, მის სამუშაო მაგიდასთან გაკრული ფოტოებითაც დასტურდება. რამდენიმე დღის წინ კახეთის საინფორმაციო ცენტრის მიერ გადაღებულ მასალაში ნაცვლად ჩანს, რომ საჯარო მოხელეს თავისი სიყვარულის ობიექტის პარალელურად უყურადღებოდ არც მართველი გუნდი დარჩენია. თუმცა მე-9:00 განამღებ ჯგუფს ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო პლაკატი უკვე ჩამოხსნილი დახვდა. ამ თემაზე საუბარი აღარც მარინა ჩიტინაშვილს სურს. არა ძენეთ, არავის შეიძლება წერეთ ხა. არა თუ მაინც ამაცმაცხრეა. ნიტო იმანიშვილი. მე პერიოდა ქეგადამული არა მოიყვარს. ივანიშვილის მიმართ გრძნობები საჯარო მოხელემ უფრო მძაფრად კახეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტთან ახსნა. ბერი ტანი გადამიანი მეზიზღება.
Gurjanis gamkebel David Meskhishvilitan imis garkveva shevetsadet itsoda tu ara tanamshomlis partieuli gadatsebebis shesakheb, tumsa imizezit rom stikit dazaralebulebis problemebis mosmanit iqo dakavebuli gamkebelma komentarze uari kvitkhra. გამგებლის კაბინეტთან მისულებს კედელზე გაკრულმა განცხადებამ და ლოდინით დაღლილმა გურჯაანელებმა განსხვავებული ინფორმაცია მოგვაწოდეს. დილიდან ბავშვი თავარაი აქ მოსული და აღარ შემიძლია უკვე. თან შიერი ვარ წამოსული, მე გიქნება როგორმე იმას ავქნა და არ გუშვებენ და ესე გვაწვალებენ. რადგან გურჯაანის გამგებელთან საჯარო მოხელის ვალდებულებებზე საუბარი არ შედგა, ქართულ კანონმდებლობაში გარკვევა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას უთხოვეთ. ამაცემო შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ წინასაარჩევნო აგიტაციის გაწევის წესების დარღვას, რაც წარმოადგენს სამართალ დარღვას საარჩევნო კოდექსის მიხედვით და ითვალისწინებს 2000 ლარამდე ადმინისტრაციულ ჯარიმას. იმის მიუხედავად, რომ გურჯაანელ საჯარო მოხელის მართველი გუნდის საარჩევნო პლაკატის ჩამოხსნა მოუწია, ციფრი 5 მისი სამუშაო ოთახის კარის ნომრად რჩება. ქართული ეთნების მხარდამჭერებს აბაშაში ნაციონალური მოძრაობის მომხრეებმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. კოალიცია ქართული ეთნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი აცხადებს, რომ მართველი პარტიის მხარდამჭერებმა მის მომხრეებს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ინციდენტი აბაშის რაიონის სოფელ მაიდანში ამომრჩეულთან შეხვედრისას მოხდა. დაიცავი საქართველოს ლიდერს კახა მიქაიასა და მის თანაგუნდელებს ზუგდიდის ცენტრში ავტომანქანა დაეჯახათ. ფარული ვიდეო ჩანაწერებით კი დასტურდება, რომ ავარია ინსცენირებული იყო. მიქაია ამბობს, რომ ავარია დაიცავი საქართველოს რიგებში აგენტის ჩასანერგად დაიგეგმა. ისტორია 25 მაისს იწყება, როდესაც კახა მიქაიასა და მის თანაგუნდელებს ზუგდიდის ცენტრში ავტომანქანა დაეჯახათ. ავტოსაგზაო შემთხვევის მონაწილე პირებმა დაიცავი საქართველოს წევრებს ინციდენტისთვის ბოდიში მოუხადეს და მანქანის შეკეთებას დაპირდნენ. ადგილზე საპატრულო პოლიციაც გამოცხადა, თუმცა ჯარიმა არავისთვის გამოუწერიათ. ეხით გადასასვლელს რო ხედავთ, ზუსტად იმ ადგილას დაგვეჯახა მანქანა. ნუ გავაჩერეთ, მე პატრულის მოვიდა. ავარიული სიტუაცია არანაირი იმ შემთხვევაში იმპერი არაფერი არ ყოფილა, სუ მიდიოდა და ახლობით 2-3 მანქანა ამხელა სპარტეგრაჟერა. პატრული აფორმებს ოქსს. არ წერს ჩარიმას და ამეთი შორდებით. მე ისინი მირეკავენ, მე მიმყავს ეს პროფილაქტიკაში, ისინი აკეთებენ ამ მანქანას. და ამის შემდეგ ხდება ყველაფერი ის, რაც ფარულ ჩანაწერში ის რომ ავტოსაგზაო შემთხვევა ინსცენირებული იყო ფარული ვიდეო ჩანაწერი დასტურდება, როგორც ირკვევა ავარია იმისთვის დაიგეგმა, რომ დაიცავი საქართველოს რიგებში აგენტი ჩაენერგეთ. მანქანაში რავი მიდაგე. მანქანაში გო. მანქანაში გო, როგორც იო. მანქანაში შედეთია ლაშინი. რა მომდას. პატრონი ხოლმე გაქვს ლეგულიო. ნამიშკა. ჟენდა მაგარინა ვიჰა ჯავა. მომარც სადინამდრო ბარგა, საგემო სადანამდრო არიცი თულახურო ჟეროშვარიან ნიე. კახა მიქაიას მტკიცებით ადამიანი, რომელიც კადრში ჩანს, სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის აგენტი ნიკა აკობია, რომელიც ნათესავს დაიცავი საქართველოს წევრს ალიკა გეთიას დაგეგმილი პროვოკაციების შესახებ აფრთხილებს. საუბარი დაიცავი საქართველოს წევრებმა ერთი თვის წინ გეთიას სახლში ფარულად ჩაწერეს. ნიკა აკობიას თქმით, სოდმა თანამშრომლობაზე შანტაჟის გზით დაიყოლია. მას ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარების გამო პატიმრობით დაემუქრა. იმავე მეთოდით უნდა დაეთანხმებინა თანამშრომლობაზე დაიცავი საქართველოს წევრი ალიკა გეთიაც. კახა მიქაია ამ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიებას არ მიმართავს, რადგან მისი თქმით მსგავსი პროვოკაციები სწორედ სამართალდამცავ უწყებებში იგეგმება.
მაჟორიტარი კანდიდატების დასახელება დაიწყეს ქრისტიან დემოკრატებმა თბილისის მაჟორიტარების 8 კანდიდატი გიორგი თარგამაძემ დაასახელა ვერის ბაღში საკალათბურთო დარბაზში ქრისტიან დემოკრატებმა შეხვედრა აფხაზეთის ომის 20 წლის თავთან დაკავშირებით წუთიერი დუმილით გახსნეს დღესვე ქრისტიან დემოკრატებმა დარბაზში შეკრებილ ამომრჩეულ საკუთარი 10 პუნქტიანი სამოქმედო გეგმის ძირითადი პრიორიტეტები გააცნეს თბილისის მაჟორიტარობის 8 კანდიდატი მოძრაობის ლიდერმა ვერის ბაღის კალათბურთის სასახლეში დაასახელა. ერთიანი საქართველო ყველა თაობისთვის ამ სლოგანით ქრისტიან დემოკრატების სახელით არჩევნებში მონაწილეობას მიიღებენ. ისანი ლევან ვეფხვაძე, სამგორი მაგდა ანიკაშვილი, გლდანი ინგა გრიგოლია, ნაძალადევი ჯაბა სამუშია, კრწანისი ზაზა გაბუნია, მთაწმინდა ფერია ანთია, ვაკე ნინო გურიელი, ჩუღურეთი კახა ბასილია. შვილებს განათლება, მშობლებს დასაქმება, პენსიონერებს დაფასება, ასეთია ქრისტიან დემოკრატების სამოქმედო პროგრამის ძირითადი პრიორიტეტები. მაჟორიტარობის კანდიდატები აქცენტს დაბალ ტარიფებზე აკეთებენ. ყველაზე მთავარი პრობლემა აქ არის სწორედ მაღალი ტარიფები. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას სამართლიანი ტარიფების გრევანდელ შეხვედრაზე მოძრაობის ლიდერმა პოლიტიკური მესიჯებიც გააჟღერა გიორგი თარგამაძემ დღეს ორ მთავარ კონკურენტზე ისაუბრა და პოლიტიკური ოპონენტები რადიკალურ და აგრესიულ ქმედებებში დაადანაშაულა. ინგა გრიგოლიამ კი მართველი გუნდის საეთერო დებატებში გამოიწვია. გამოვიდეს ნებისმიერი საკრებულოდან, პარლამენტიდან, თავრობიდან და დამიჯდეს დებატებში. წინა საარჩევნოდ ნებისმიერ ეთერში და მე ყველას დაუმტკიცებ ღია ეთერში რომ ისინი არიან დამნაშავეები საკუთარ ხალხზე ექსპერიმენტების ჩატარების გამო. დღეს საქართველოსი პოლიტიკურ სივრცეზე და ჩვენი ქვეყნის მომავლის ბედის განსაზღვრაზე დომინირება ცდილობს ორი დიდი პოლიტიკური ძალა. რა განსხვავებია მათ შორის და არის თუ არა მსგავსება? მე ვაცხადებ მთელი პასუხისმგებლობით, რომ განსხვავების პოვნა რთულია, ძნელია, თითქმის შეუძლებელი. ქრისტიან დემოკრატებს დღეს არ დაუსახელებია დიდუბისა და საბურთალოს მაჟორიტარები. ამ ორ საარჩევნო ოლქთან დაკავშირებით პარტია გადაწყვეტილებას დაახლოებით ერთ კვირაში მიიღებს. საქართველოში ყოველთვიურად HIV ინფექციის ახალი შემთხვევები ფიქსირდება დაავადების გამოვლენის 13 ახალი ფაქტი ბოლო ორ კვირაში. ექიმები მოსახლეობას იმუნოლოგიის ცენტრში ვირუსზე შემოწმებას ურჩევენ. შიცის დიაგნოსტიკაც და მკურნალობაც უფასოა. შიცის სისხლის იმუნოდეფიციტური ვირუსია, რომელიც ძირითადად ინტრავენური და სქესობრივი გზით გადადის. მსოფლიოში შიცით 25 მილიონი ადამიანია გარდაცვლილი, 60 მილიონი კი ინფიცირებული. ამ ქალბატონის რძალი რამდენიმე თვის წინ შიცით გარდაიცვალა. დაავადებულია მისი შვილიშვილიც. ბაკი ექვემდებარება იმას კონალობას. ასე ამბობენ და რა, თუ კი წამალს არ ჩოუგდებდა ყოველთვის მისემ წამალს ექვემდებარება კონალობას, რომ ბავში გამოვიდეს. საქართველოში ყოველთვიურად HIV ინფექციის ახალი შემთხვევები ფიქსირდება. იმუნოლოგიის ცენტრში საქართველოს მეზობელ ქვეყნებში შიცით დაავადებულთა რიცხვის კატასტროფულ ზრდაზე საუბრობენ და მოსახლეობას რისკ ფაქტორებისგან თავდაცვისა და სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. ივლისში შიცის 38 ახალი შემთხვევა აღინიშნა. აგვისტოს პირველ ნახევარში კი უკვე 13 შემთხვევაა დადასტურებული. სოფლიოში არის და სხვადასხვა ქვეყნებში, იგივე ჩვენს მეზობელ ქვეყნებში არის უკვე ფართომასშტაბიანი ეპიდემია, სადაც დაახლოებით დღეში არის აი ამ რაოდენობაზე საუბარი. ჩვენ მეზობელ ქვეყნებში თუნდაც აი საერთოდ იგივე რუსეთში, უკრაინაში, ბალტიისპირეთის ქვეყნებში არის საკმაოდ დაძაბული. იმუნოლოგიის ცენტრის ექიმის განმარტებით წელს შიცით სქესობრივი კონტაქტით გავრცელების ყველაზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა. სილამაზის სალონებში ჩატარებული მანიპულაციების შედეგად შიცით დაავადების ფაქტი არ გამოვლენილა, თუმცა იარაღის არასათანადო სტერილიზაცია დეზინფექციის შემთხვევაში დაავადების რისკი მაღალია. ერთ-ერთ სილამაზის სალონში არც კი იციან იარაღის სტერილიზაციის შემდეგ რა ხსნარით ატარებენ დეზინფექციას. დეზინფექციას არ უკეთებს სტერილიზატორთან ერთად. კი, როგორ არის? სპეციალური ხსნარია, რომელიც ინსტრუმენტებს ისა მაშინდებს. და ის ხსნარი შეიძლება ვირუს ყავს. მე მგონი ყავს. რა ხსნარია? ისა ქლორისნაირის ხსნარია. 2012 წელს შიცის გავრცელების სტატისტიკური მონაცემები კი ასეთია. სულ 315 შემთხვევა, აქედან 137 ნარკოტიკების მომხმარებელია. ჰეტეროსექსუალური გზით 153 ადამიანი დაავადდა, ჰომოსექსუალური გზით 24. გარდაცვლილია 63 პაციენტი.
მაღაზიების დახურვის მიუხედავად იბერმითი ჯორჯია იბერულას მაღაზიების ქსელის დახურვის შესახებ ინფორმაციას უარყოფს. ეკონომისტების აზრით მაღაზიათა ქსელის წარუმატებლობა სავაჭრო სფეროში გამოუცდელობამ და ახლის ექსპორტირებული გაყინული ხორცის ჩანაცვლებამ გამოიწვია. რა ხდება კომპანიაში, რომელსაც ხორცის ბაზარზე მონოპოლიის შექმნაში და ფასების სერიოზულ ზრდაში ადანაშაულებენ და გაიხსნება თუ არა წლის ბოლომდე იბერულას დაპირებული 20 სუპერმარკეტი. დეტალები ჩვენ სიუჟეტში. ფასები იყო ხელოვნური და დღეს ფასები არის ბევრად უფრო დაბალი. ყაზბეგის გამზირზე მდებარე იბერულას მაღაზია, რომლის გახსნასაც მინისტრი კვეზერელი ესწრებოდა, რამდენიმე დღეა აღარ არსებობს. იქ ახლა სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. დაიხურა ვაკეში მდებარე ამავე ქსელის კიდევ ერთი სუპერმარკეტი. ერთი კვირა დაკეტილი. გადადიან როგორი. იბერულას მაღაზიათა ქსელი 2000 წელს მაშემდეგ შეიქმნა, რაც ხორცეფასი ნატახტარის სასაკლაოზე საქონლის დაკვლის ვალდებულებასთან ერთად ორჯერ გაიზარდა. მაღაზიათა ქსელი იმავე ნატახტარის სასაკლაოს მფლობელ კომპანიას იბერმით ჯორჯიას ეკუთვნის. კომპანიის წარმომადგენელი ქსელში არსებული პრობლემების შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას არ ადასტურებს. ის გამო რომ თქვათ ალოვის მაღაზიათა გაიზარდა იჯარა, დაიხურება იქ სადაც იყო გაიხსნება, სადაც ფარმოზე იყურება იმიტომ რომ ნუ არის ისეთი ვაჭრობა რომელიც სხვა ჯერას მომხდარით და იქნება ვაკეში სხვა ასეში ანუ დაიხურება შეიძლება მაღაზიები დაიხნევა მაგრამ თვითონ ასეთი რო იბერულა იბერულის შრომის პარტიაში მაღაზიების დახურვის მიზეზად გუბერნატორსა და პრეზიდენტ შორის მომხდარ ფიზიკურ დაპირისპირებას ასახელებენ ბარამბო სასაკლაო იბერულას მაღაზიები, ზედაზენი, ყველაფერს ამის გაყიდო მოთხოვეს, რამდენად შესულდება ეს ნამდვილად არ ვიცი. როდესაც ხდება კომპანიისთვის ექსკლუზიური უფლების მინიჭება და მას ფაქტობრივად თავიდანვე ნებისმიერი კონკურენტი გამორიცხული ამ ბაზარზე არსებობდეს, ეს იძლეოდა ძალიან დიდ შანს იმისა, რომ ეს გამოუცდელი კომპანია ადრე თუ გვიან, ასე ვთქვათ, ბიზნესს ვერ წარმართავდა. იბერულას წარუმატებელი ბიზნეს საქმიანობის განსხვავებულ მიზეზებს ასახელებენ ეკონომისტები. იმ ბიზნესის განვითარება, რასაც ქვია ხორცის იმპორტი, გარკვეულწილად ჩაანაცვლა ადგილობრივი წარმოება, რაც ასევე ერთ-ერთი მიზეზია იმისა, რომ ეს ქსელი ვერ განვითარდა და როგორც თავად იბერმითი ჯორჯიაში განგვიცხადეს, იბერულას ახალი სუპერმარკეტების გახსნა შემოდგომიდან დაიწყება. გურიაში აკეას დღეში დღეს სამართალდამცველებმა მოპარული პირუტყვის სამალავს მიაგნეს. საქონლის სამუშასნობა ჩინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს მოქალაქეები იმერეთისა და სამეგრელოს სხვადასხვა რაიონიდან ყავთ ჩაყვანილი. მიტოვებულ ფერმაში ბოროტმოქმედები ათობით მოპარულ პირუტყვს მალავდნენ. მეცხრე არხის ოზურგეთის ბიურომ დანაშაულის ადგილამდე დღეს საცალფეხო ბილიკებით მიაღწია. პოლიციამ დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში დაკარგული პირუტყვის სამალავს გურიაში მიაგნო. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა დაკარგული პირუტყვი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ სუფსის ტერიტორიაზე აკიას ტყეში მიტოვებულ ფერმაში აღმოაჩინეს. ფერმაში დღეს სხვადასხვა რაიონიდან ჩასულმა მოქალაქეების ნაწილმა საკუთარი პირუტყვი ამოიცნო. ომარ დარჩიას თქმით, ის საქონელს 1 აგვისტოს შემდეგ ეძებს. ჩვენ საქონლები არ იყვნენ ერთად და 1 აგვისტოს მერე ვეძებთ. ამისაც და ამის მიواგენით ჩემი არ არის. და სად იპოვეთ? აი, ახი, ახი. ახალებო ხენ. თამოღრილია ვიღასაც რომ მეეპარა, აგერ არის ყველა თამოღრილი. წყალტუბოს რაიონში მცხოვრებ ილია მიქაბერიძე საქონელი აპრილის თვეში მოპარეს. აპრილის თვეში დამეკერდა წყალბადონი. მიმართე ორგანოებს. ხოდო ახლა მონახენ და მომიყვანენ, რაღაცა ამომაცნობიან. ხოდო მე ალბათ გამატანებენ სახლში. სუფსის მცხოვრებნი ამბობენ, რომ პირუტყვის ქურდობა წლების განმავლობაში გრძელდებოდა. ცისანა ფუტკარაძეს 5 კამეჭი 1 წლის წინ დაეკარგა. მან იმ დღესვე სამართალ დამცავ ორგანოებს მიმართა. მეტიც შინაგან საქმეთა მინისტრს ვანო მერაბიშვილსაც გაუგზავნა წერილი, თუმცა არავინ გამოხმაურებია. პოლიციელმა უთხრა ჩემ ქმასთან შენო აბდალეხარო, რატო თქვიო კამეჭები მომპარესო, არ უნდა თქვაო, არ უნდა გეთქვა უნდაო. ხელსაფარებს აი სუფსის პოლიცია ხურდება, იცის ყველაფერი, ჩემი გამეჭების აწევგა, მაგრამ არ ვიცი, არაფერი არამომენ სულ. მოსახლეობის თქმით, ქურდობის ფაქტზე სამი პირია დაკავებული. ადგილზე მომუშავე სამართალ დამცავებმა მეცხრე არხის კითხვებს არ უპასუხეს. გურიის სამხარეო სამართლოს უფროსმა გურამ ჩანტლაძემ პრესამსახურთან დაკავშირება გვირჩია. თავად კი თათბირზე ყოფნის მიზეზით კომენტარზე უარი თქვა. და ბოლოს ეკა ბერიძემ თავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესახებ თავად გვესაუბრება ეკა.
საგამშვიდობის ანათია მივესალმები მე 9 ახის მაყურებელს. დღეს ქართული ოცნების ლიდერები დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს მათ მიმართ განხორციელებული სამართალ დარღვევების შესახებ ესაუბნენ. რა რეაქციას ელიან საერთაშორისო თანამეგობრობისგან? მთავარ კითხვას დღეს დავით საგანელიძე უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში ამერიკიდან დანახული წინა საარჩევნო საქართველოს ირაკლი კაკაბაძე გადაცემაში მთავარი კითხვა. მადლობა ეკაბერძის მთავარი კითხვა ეთერში. რამდენიმე წუთში ახალი ამბების დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ მე 9:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ყველამდე გემშვიდობით ნახვამდის.